Joni Bakharadze died 18 years ago at the age of 22. The family has still not laid her body to rest. They say they had made the decision because of their grandchild. For the first 4 years, the deceased body was cared for using balsam by Tsiuri, although she switched to her own method since then. გოკვირცხია ჯონისია მონტკა გუდოჭია გევდევთ ხოცადე მიჯავე მოსეწამეს თით შემნახმაენა დი მონტკაში საფენეფით მაგრამ უკვე ქოიძირით მომჯენადო განამტყუნთ იკო ჯამს ერქედიდ და ხაირ ნოსკენ მოვჭადგინეთო. და ვითო ბრუო წანარე თაშრე, ხო? მითი წანა ჩემი გამოჩნი ენა მუ ასა არის ოწანარე ვარა დაბადებას მთელეთი ჯვა სხვა მეცაი ბარგებს იმუდას მუთი ასე დაჟე ბათ გამომუთენა მუდვა მუკო გუნა მოდულიო კაუქი სასავლე რატა ასე კი კაჩია თეს იფრელს ხვალი ახერხენ თო ხვალე თქვა. მამუთუ ხვალი მა ასე ვეგნატე ბუნერა. მუ კი დაკავშირებული მუ რა უჩა. მაგრამ აღარ მოკვდრობდო. გუნებად იფრენი დერა, მაგრამ მუდუ ჯერ მეორე ხოლმე. მუდუ მიდი ანდრა უმულა რაც მოსხარ მოსახალ ანტრო ანო რა მოსხარაზე ლეხორეკო ჩემ ხეკიოხე. მოდედა ჩემ ხეკიოხე სტანდირე. ჩემ ხეკიოხე თე გადაწყვეტილება მუშ მიიღით მუშ დროს შევადა საფლავით. მომარე დაბნაშა. მომას სკოა ქოდერასია ბაღანა წამოწერა ჩხოროთუთი. მართლა ათე დრო შეორო ბაღანა. აბა ბევრი არ დაწყებდო ბაბუ. ეს ბაბუმ კაერთი და კაი გაკეთა რომ აქენა შემეყვარდაო მამიკო და ბაღანა. თენა მო კასეთი განოცხონდეს კასეთენა გეხანდები რასო მოწნა ხალი მუშ მასწავლა და სასწავლებად ენაზე მუსხი ყარე გაჭებულდე მოჯანო განაწუმობირდა ას ამღა მამანი ვარა ონტკა საფელე გუკეთე კი ნაში შესახაში ვითომ წარმოგიდგინე რას ეს..